თურქეთის კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები რაბათის ისტორიულ ტერიტორიაზე არსებული თურქული არქიტექტურული ძეგლების მდგომარეობით დაინტერესდნენ. ისინი ახალციხის ციხეს ესტუმრნენ და სიტუაციას ადგილზე გაეცნენ. სტუმრებმა მეჩეთი და მედრესე გულდასმით დაათვალიერეს და ყურადღება გუმბათის ფერსა და ცხაურებზე გაამახვილეს. თურქული მხარის წარმომადგენელთა კითხვებს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები პასუხობდნენ. შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო და თურქეთის კულტურის სამინისტროს წარმომადგენლებმა ვიზიტთან და სამმალო გეგმებთან დაკავშირებით ექოს გადამღებ ჯგუფთან კომენტარი არ გააკეთეს. სტუმრებთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. გაითვალისწინებს თუ არა საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო თურქეთის კულტურის სამინისტროს წარმომადგენლების შენიშვნებს ჯერჯერობით უცნობია. სტუმრად იმყოფებიან თურქეთის რესპუბლიკის წარმომადგენლები სხვადასხვა სფეროდან. შენიშვნები იყო კონკრეტულად პატარ-პატარა დაზიანებები, ან უფრო სწორად ის რაც დრო მიაყენა დაზიანებები გარკვეულ კონსტრუქციებს იქნება ის გამოიცვალოს, მაგრამ ამასაც სადავო საკითხია, იმიტომ რომ კი მათ კითხეს, მაგრამ ეს უფრო სპეციალისტების დონეზე გადასაწყვეტია და ამ შემთხვევაში ჩვენ ძალებს აღემატება, ეს უნდა მოხდეს უფრო სპეციალისტების შეთანხმების დონეზე.